ფეხბურთში კრისტალბეთ ეროვნული ლიგის გათამაშების მეხუთე ტურს გორის თენგიზ ბურჯანაძის სახელობის ცენტრალურმა სტადიონმა უმასპინძლა. ადგილობრივმა დილამ ქუთაისის ტორპედო მიიღო. შეხვედრა საინტერესო და დაძაბული გამოდგა. პირველი ტაიმი უგოლოდ დასრულდა. მეორე ტაიმის დასაწყისში ტორპედომ გოლის გატანა შეძლო. გორის დილამ კი 11 მეტრიანის წყალობით ანგარიში გაათანაბრა და შესაბამისად მატჩი ფრედ 1-1 დასრულდა. მომდევნო შეხვედრას ქუთაისის ტორპედო შინ 2 აპრილს გამართავს და ქობულეთის შუქურას უმასპინძლებს. ეს ვიტყვი რომ გორის საკმაოდ კარგი გუნდია, კარგი ფეხბურთელები დაკომპლექტებული და ამ ეტაპზე ყაყოფილი ვიქცევი. Ну, კანონზომიერია შედეგი იყო ჩემი აზრით და რა ვიცი, თამაში და თამაშავდი კიდევ უთხრე მოუმატებ და ცოტა დაღლევა დაგვეთქო. ძალიან ბევრი თამაში მოგვიწია დღეში და ალბათ ეხლა ეს სანაკრებო პაუზა უკვე კარგად იმოქმედებს, თავისონებს ძალიანაც აღვიდგენ და გამარჯვებებიც მოვა. მადლობა მინდა ბიჭებს გადაუხადო, ჩვენ გულშემატკივრებს კიდევ ერთხელ და